Ne tvojelas? Me mi da ki devet hel mogilot sot zalem nišelovani kada cvetele pa čujeni koja Hristuis. Albat koja da ne gada čarbe bi zgareće šemizili od kva, rom uzdarva marti, orijeta šut me ticeli su uzdarva marti, ali sa kartelo stuis istori uli dve. Es aris dve, rode sa čujeni tana mokala kebi da itreben uvizo kada adgilebas šengenisa da euro kauširis teritorijaze. Es aris kada cvetele ba, გამოძახილი ჩვენი ევროპელი პარტნიორების მხრიდან იმაზე, რომ საქართველომ ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადადგა, როგორც დემოკრატიული რეფორმების განვითარების, როგორც ქვეყნის წინსვლის, ისევე ტექნიკური კრიტერიუმების დაკმაყოფილების თვალსაზრისით ვიზის ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის ზედმიწევნად სწორად შესრულებაში. მაგრამ ამავე დროს ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური გადაწყვეტილება, პოლიტიკური გზავნილი ჩვენი თანამოქალაქეების მიმართ, რომ დიახაც ევროპის კარები ღიაა საქართველოსთვის, რომ ის, რასაც ჰქვია პოლიტიკური ასოცირება, ეკონომიკური ინტეგრაცია, კავშირების გაღრმავება, მობილურობის გაზრდა, მეტი ინვესტიცია, მეტი მოძრაობა, მეტი განათლება, მეტი კეთილდღეობა ჩვენი თანამოქალაქეებისათვის და ჩვენი მომავალი თაობებისთვის, რაც ყველაზე მთავარია, არის ორივე მხრიდან სწორად აღქმული, გადაწყვეტილი და გადაწყვეტილებები არის იმპლემენტირებული და შესრულებული ბოლომდე. ამიტომ მე ჩემს თანამოქალაქეებს ვიყენებ დღევანდელ საშუალებას და მინდა თქვენის მეშვეობით მივულოცო, ვუსურვო ყოველივე კარგი, მეტი ევროპა საქართველოში, მეტი საქართველო ევროპაში და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური სრულფასოვანი ინტეგრაცია, რომელიც არის ურყევინება ჩვენი ხალხისა, ჩვენი საზოგადოებისა და ჩვენი მთავრობის, იქნება ბოლომდე განხორციელებული გეგმაზომიერად მომავალში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მე მზად ვარ უპასუხოთ თქვენს კითხვებს. თქვენ პირდაპირ ეთერში მოისმინეთ ევროინტეგრაციის მინისტრის განცხადება.